დაცვა გავყოთ. და ამ შემთხვევაში მე უკვე ხაზზე არის დამოკიდებული, ხაზმა უნდა დაიჭიროს მომენტი. თუ მანამდე ლელო არ დავდა. მანამდე ლელო ვერ დადე, ესე მოკლე დარტყმებით რომელ მხარეს წავიდეს გრძელზე, თუ შემოbrunდეს მოკლეზე, როცა დაცვა გაიყოფ. აი დააკვირდით როგორ მუშაობს ახლა დაცვა. კი ბატონო, კარგად აწვევია ბიჭები და მე მგონი დავიჭირეთ და ეგ არის. ლელო ბავშვები თვითმფრიდის, ხო? სპანდერაშვილის. ძალიან კარგი დასაწყისი. ფეხით კარგად დავიწყეთ, მივედით, დავაჯარიმეთ, გადავედით, მოთმინებით. დავიჭირეთ ბურთი და გავხსენით ანგარიში. ეს არის ზუსტად ის, რაც ვფიქრობ, რომ გჭირდება დღეს ესპანეთს. აუცილებელი იქნება, ალბათ გასაღები მოძებნილია. ეს იყო ალბათ ნათქვამი გასახდელშიც, ამით ემზადებოდა ალბათ მთელი კვირა და მაგრამ ძალიან ახლოს არიან, მეტრაც არ არის, ნახევარი მეტრაც არ არის დარჩენილი ჩვენ ჩათვლის მოედნამდე და უნდა ვიყოთ აქ ძალიან ყურადღებით. ხო, ესპანეთს არაფერი არ აქვს დასაკარგი და სანერვიულო ეს ბურთი, რომც ვერ გამოიყენონ, კარგად ან გაუვარდით ჯარიმით დაუბრუნდებათ უკან. კი ბატონო, აქ ჩვენი კედელი კარგად დგას, ბიჭები კარგად არიან, კარგად იცავენ, პატარა მონაკვეთს და არა, ისე მოკლედ არის აეხლა. გადაახტა რაც ვესტაფა, რომელიც ჩვენი შერკინების მარცხენა მხარეს ჩანს და ამ შემთხვევაში დაცვა უნდა გაიყოს 25 მეტრზე სადღაც შერკინება. და აქედან, ნახეთ, ამიტომაც წამოვიღეთ ხელით, რომ საკმაოდ რთულია ამის დაცვა თუ კარგად გააკეთეთ, ახლა კარგად შეუტიეთ ძალიან. კი ბატონო, კაი მოვიპარეთ. ესელადა წავიდა მოკლეზე, მიყოლა მოფლოუდი ლობჟანიძეს, ლელო. ძალიან კარგი ლელოა. ძალიან კარგი იყო ბიჭების თამაში. ამ 2 წლის განმავლობაში ძალიან დიდი მნიშვნელობა მიეცა ამ დაკიდებულ ბურთებს მიღებას, რომ ძალიან ესე მოხდა 7 ქალაშიც, რომ 7 ქალაც მაღალ ჯგუფში გადმოვიდა და მაღალ და ევროპაზე იასპარეზებდა. დიახ, ევროპაზე იასპარეზებდა. ამასობაში ტაბუცაძის ლელო ორჯერ დავარტყით გარეთ ამხარეს. პირველ ნაკრები მე-7 იასპარეზებს მსოფლიო თასზე 20 წლამდელების და აი ახლა თებერვალში გვაქვს ორი ძალიან საინტერესო თამაში. მასპინძლობთ არც მეტი არც ნაკლები სამხრეთ აფრიკას. თამაშს სხვა ესე გადაიყვანს. კი ბატონო, თვითონ ბიჭების мотиваცია იქ, პუბლიკა იქ და ეს ყველაფერი ერთმანეთზეა მიბმული. რა თქმა უნდა, ჯერ უნდა გავიდეს ეს. მე ვფიქრობ, რომ რაგბი ამითაც არის. შვილზე ბურთი, კარგი მოლია. კარგად დავდექით, წერად მივდივარ ძელებისკენ და წინ მივდივარ და მე მგონი ვეღარ გაჩერებს სავარაუდოდ. არა, ლელოა, კი ბატონო, ხოშიანი. აი, ასკა ლობჟანიძე თუ ანო კარკაძე. კი ბატონო, კაი ხანია რომ ჩვენ მოლით ესეთი კარგად ხო, ორი თამაშია. მესამე თამაში იყო რომ მოლი რაღაცა ვერ ვნახეთ შესაბამისი და ესპანელებთან აი მშვენიერი მოლია. წავედით წინ და ნახე მოწყდა კარკაძე, ვანოს ძალიან კარგი შეგრძნება აქვს, სხვათა შორის აი როდის მოწყდეს ხოლმე რა 27 წუთზე. როგორც კი იმათ ნახევარზე გადავდივართ, უქულოთ არ გამოვდივართ. მაგრამ ორჯერ დავჯარიმდით ჩვენ ნახევარზე და ორჯერ დავკარგეთ ბურთი ცენტრიდან დაწყების შემდეგ. აი ეს მომენტები, ამ მომენტებს თუ გამოვასწორებთ ამ პატარ-პატარა დეტალებს, ეს თამაში ბევრად უფრო იოლი გახდება ჩვენთვის. კი ბატონო. ეხლა ჩვენ რო ესე ეხლა ნუ როგორც ეს ახსენით უკვე, ძალიან კარგი ადგილია ხელით შესატევად. იმიტომ რომ დაცვა უნდა გაიყოს ესპანელებს. ჯარიმის უპირატესობას გვაქვს. არის ყვა შეგვიძლია. ივანიშვილი მოიპარა იქვე ბურთი. ლობჟანიძე თვითონ წავიდა. გაძვრაცა ჯაფარიძეზე და სავარაუდოდ დაალელოებს. კარგია ხოლმე ესეთ მომენტებში. ავიდა ნიაშვილი ზუსტია. რამოდენიმე ფაზური. აი ნახე სილცე იქვეა, მიყვება ნინიაშვილი. ლობჟანიძე შიგნა ლელო. ჩვენიერი 9 ნომრის არ ყოლა, აი გამოიწვია. იქვე ძალიან კარგად. ეხლა თუ გაამეორეს აბუცაძე ბურთთან. კარგად ერთი ორი გაძვრა. მიყვებიან კარა. ამას ეხლა უკვე ვერ დაეწევა. აბუცაძეს ესე ნუ ძალიან მაგარი არის რომ ესეთი ტესტ მატჩები გაქვს და ნუ ჩვენი რაგბის დაფასებაც ნიშნავს, ჩვენი რაგბის წინსვლასაც ნიშნავს და ძალიან ეს არის და კიდე უფრო კარგი რაც არის მე რა კარგად გევართ. სახიფათოდ გვიტევენ ესპანელები.
ჯარემის უპირატესობა აფსაიდი დავარღვია. ბოლო ფეხზე უნდა იყო და ბოლო ფეხზე აქ ლელოა და ხო, აქ უკვე ძალიან გაჭირდება. სავარაუდოდ ლელოს გაიტანა. ძალიან დაბლა შემოვიდა ეხლა მათი ჯარიმაში შემოგვიყვანოთ რა და ხო, ნუ ხო, ეხეთან კაცი ყავდათ ჩვენი აუტი 22-ში მოიგო ბაბუნაშვილმა, შევკარით მოლი, ნახოთ. ღერძზე არის მოლი სტაბუცაძე, რაც ორ მცველს მაინც გააჩერებს და მოლით მივდივართ წინ, მოწყდა კარკაძე არის ბურთით. იქვე ინიაშვილი წამოვიდა მოკლეზე და დაალელოვა. განახავიც არის რომ ამდენი ადამიანი შენი ქვეყნიდან წასულია სხვა ქვეყანაში რომ უკეთეს ცხოვრების პირობები შეიქმნას. ავაყენეთ მოლიც, ვინც ლობჟანიძე ბურთით. სრულს უკან მოძებნა ნინიაშვილი. ნინიაშვილი წამოვიდა, იქვე ეძება სივრცე და ვერ მოძებნა, მაგრამ აი აქ მოძებნა და კარგად გავიდა ორი ესპანელი. ყველაფერში და ყველაფერ შემოურბინა ყველას და ყველაფერს. კიდე ლელო გაიტანა. როგორც კი იმათ მოედანზე დავიწყეთ თამაში და ჩვენი მოედნიდან არ შევთავაზეთ თამაში, გადავედით და ფრთაზე გადაუკიდეს, აი იქ სადაც გაგდებული ყავდა კაცი და კარგად გამოიყენეს ესპანელებმა. აპუნაშვილი გაუცუდდა ბოჭვა და ლელო ანგირაც. მოლი შევკარით. დავზარით. ბათაძე. ლელო. მოლი შეკრეს, იქვე გაგჭრეს შიგნით მოლში და გაიტანეს ლელო. ეს აი სანახაობრივი რაგბი შემოგთავაზა ორივე გუნდმა.